Une longue époque, oui. Consider ourselves as Europeans. It is what started 20 years ago. Minister of Foreign Affairs of the country as a foreign minister of Lithuania, as well as in his personal capacity throughout the years. Comfortable because in my previous life I was defense minister twice. In uniforms, those were patriots of the country. We have Lithuania, Georgia is not just some country, some remote distance. It's really something which is very sacred, very precious to all of us. Member of Union. Especially when it comes to the efforts of საინტერესო შემოვიდა იყო თვითონ კადეტებმა დასვის რამოდენიმე შეკითხვა. მინისტრმა წარმოადგინა თავისი ხედვა საქართველოში, საქართველოს ევროპაში, ევროპის ინსტიტუტებში გაწევრიანების პერსპექტივაზე. მან აგვიხსნა ასევე ევროპაში მიმდინარე პროცესები, ევროპის უსაფრთხოების დინამიკა, ასევე განსაკუთრებით ხაზი გაუსვა საქართველოში მიმდინარე რეფორმების მნიშვნელობას. Да, а себе вилапаракет საქართველოს ევროპის დაახლოების გზებზე. Ჩვენ მივიღეთ ბევრი ახალი ინფორმაცია, როგორც ნატოსთან, ასევე ევროკავშირთან დაკავშირებით. დაუსვით ჩვენ ის კითხვები, რა ჩვენ გაგვაჩნდა, რასთანაც დაკავშირებითაც მივიღეთ სრულფასოვანი პასუხები და ჩვენ მოხარული ვართ და ვიმედოვნებთ, რომ მსგავსი შეხვედრები კიდევ გაგრძელდება.